ჩვენ ახლა ვხედავთ კაფეში, სადაც ველოდებით პაეიას მომზადებას და მოკლედ პირობა ასეთია, რომ ვიდრე პაეია მომზადდება, მანამდე რასაც მოვასწრებ, აი ამ კითხვებზე გამცემს პასუხს. ასე რომ უნდა ვიჩქარო. ასე შევკავ. მარტივია. დღეს მინდა გაგაცნოთ ჩემი აუტანელი ოჯახის ყველაზე აუტანელი წევრი, ჩემი სამი პატარა აუტანელი შვილის მამა, ბელა ჟორჟოლიანი. მოკლედ, მთელი ჩემი ჟურნალისტური უნარების გამოყენება დამჭირდა, რომ ინტერვიუზე დამეთანხმებინა. რამდენ ხანში გაიფიქრე ნეტა ესენი არ ჩამომეყვანაო? რა ვიცი, სიმართლე გითხრა, რომ დილით სხვა აზრზე ვარ. საღამოს რო დავბრუნდები სახლში, მაშინ სხვა აზრზე ვარ. რა ვიცი, ჯერჯერობით ფიქრის რეჟიმში ვარ. ამ ინტერვიუს შემდეგ უფრო ჩამოგიყალიბდება, მე მგონი, შენი აზრი. კი, ესე ვფიქრობ. სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ კამერის წინ ნათქვამი ყველა შენი ფრაზა კამერის გარეშე შენს წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. ყველა ჩემ სიტყვაზე პასუხისმგებელი ვარ, ასე რომ ყველად მიმამუქლებ.